დაცვის მექანიზმები ჩვენ აქ სოფელში ვართ. მე მინდა ვთქვა, რომ ეს ადამიანები განსხვავებული ას პატივს არ ცემენ. აქ იყო უბრალოდ შეკითხვა დავსი, უბრალოდ აი კომპეტენტური პირი ვინც იყო, ეპასუხა ამ ხალხისთვის, რომელიც შეკრებილი ყავდა, რატომ არ გაკეთდა ეს სტადიონი. უშუალოდ პროგრამა, რომელიც წარმოადგინეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და მე ვკითხე სრულიად ლოგიკური, რომ რატომ არ ჩაბარდა ეს სტადიონი ამდრომდე 4 წელს უკვე უნდა ჩაბარებულიყო და მინდოდა, რომ ეს პასუხი გაეცა თვითონ მაჟორიტარ, რომელიც ახლა მოქმედი დეპუტატი არის, ბატონი მიხეილ ნიკოლეიშვილი. მას მინდოდა, რომ ეთქვა და აეხსნა ამ ხალხისთვის, აქ რო არის ახლა, აეხსნა, რომ რატომ არ ჩაბარდა ეს სტადიონი. ეს არის ერთი მაგალითი, მარტო საარჩევნო დროს რა ხსენდება ხალხი, მარტო მოდიან და დაპირებებს ისინი, აი ფუჭ დაპირებებს რო იძლებიან, მინდოდა, რომ აეხსნა ამ ხალხის. რის შედეგადაც ამ ადამიანმა პასუხი კი არ გამცა და მან თავისი ინტელექტით კი არა, თავისი მუჭით, თავისი ძალით წამოვიდა და თავისი ენერგიით. ამდრომდე მას გვერდში ყავდა თავისი ზონდერ, ეგრეთ წოდებული ზონდერბრიგადები, რომელიც ახორციელებდნენ თავდახსნეს ადამიანებს, თორე 1000 მაგალითი, მარტო ერთი, სამი მაგალითი, აგერ მარტო პატარა სოფელში გომში არის და ეს ხალხი აქ არის, მაგრამ ახლა ნიღაბი ჩამოიხსნეს და თვითონ არიან ეს ზონდერბრიგადები, თვითონ თავისი ხელით იბრძვიან. მოახდინა თუ არა რეაგირება რამე ახალმა ჯანელიძემ? არაფერს, საერთოდ არაფერ რეაგირება არ მოუხდენია ჯანელიძეს ამ ინციდენტთან დაკავშირებით. მაგრამ მიუხედავად მე აღვნიშნე, რომ ამ კაცთან მე კითხვა არ დამასმევინეს ამ ადამიანმა. ბატონო მიხეილმა მე კითხვა არ დამასვეს. მან მითხრა, რომ მე დამის აცალეთ ამ ადამიანს, მოვიდეს კითხვა დასვეს, მაგრამ მე ამ ადამიანმა კითხვა არ დამასმევინა. ანუ ეწინააღმდეგება თავისუფელი აზრის გამოხატულებას. ეს მარტო ჩემზე კი არ ხოცილდა, ნებისმიერ ადამიანზე, რომელსაც უნდა თავის პოზიცია გამოხატოს, მაგრამ არ ახატიებენ. ჩვენ ვარ დედები და ჩვენი შვილები რო გამოვლენ გარეთ, იმის არ უნდა გვეშინოდეს, რომ ის ნაციონალისტია და ჩემშუს დაარტყამს, ეს ჩემი ოპოზიცია და ვინმე მომიკლავს, ასეთი რაღაცა არ უნდა იყოს. ეს ხდება ხალ ბატონო, ახანა სამი შემთხვევა იყო და სამვეჯერ იყო შეურაცხყოფა. ინციდენტის შესახებ თქვენ შეგატყობიეთ თუ თვითხილები? არა, მე ვის ვიქრიდეკე, როგორ შემატყო, იქ ვიყავი მეც კიდე და მე როგორც ქალი კიდე ჩემ თავს არ მივეცი იმდენი უფლება, თორე მგონი მე ჩემი ხელით შემეძლო როგორც ხას იმიხეირის მე გავწოდებოდი, ისე გამიმწარდა სული, როგორ შეიძლება აქ გაიზარდა, დაიბადა ჩემი შვილის კლასერია და იმხელა თავმოყარეობაც არ გაქვს კი? ვისთვის ურთყა мама? სიმართლის გულისთვის მოგთხოვა რა? სტადიონი რატო არ ჩაბარდა? რა გეთ რა თქვა მისთან?